მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Და ეხლა მე ჩემს ბეჭედს გავიკეთებ ნემის გარეშე. Არ შემიძლია ტაროს გაშლა. Აი ეს ბეჭედი. Აი ეს. Აი ეს. Ხო, ესე იგი. თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული თქვენს ბედზე. Ნახოთ აბა თქვენს ბედი ღბალზე, თქვენს ბედზე. Როგორი ადამიანი დაგიდგებათ გვერდით ახლო მომავალში და საერთოდ როგორ ხედავს თქვენს ბედს? ტარო, ორაკული, ორაკული უფრო მეტია ვიდრე ტარო. Მოდით ნახოთ, როგორი ადამიანი დაგიდგებათ გვერდით თქვენს ბედნიერებას, თქვენს ბედს როგორ ხედავს ორაკული? Ნახოთ. შევხედოთ. Ნახოთ. თქვენ ამ ეტაპზე ნუ რაღაცნაირად გაქვთ იმედი, რომ შემოვა თქვენ ცხოვრებაში პიროვნება, აქ ჩანს რვიანის კვერთხები. Რვიანის კვერთხები ეს არის რაღაცა სწრაფი ამბავი, ბედთან დაკავშირებით, რაღაცა ჩქარობს, მოდის თქვენკენ. აი ნახეთ, მოდის თქვენკენ, მაგრამ რაღაცა რო აფრკოლებს, რა არის ეს დამაფრკოლებელი? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, რა აფრკოლებს თქვენს ბედს? აბა, როგორ ხედავს ორაკული, რა აფრკოლებს თქვენს ბედს? Მე მგონი პრობლემა არის თქვენში, ეს ადამიანი იქნება თქვენი მეორე ნახევარი. ათიანის თასები ჩანს, ათიანის გულები. ტაროში ეს არკანი არის ათიანის თასები, ოჯახის შექმნა. პიროვნება, რომელიც მოდის თქვენკენ და თქვენს გვერდით დადგება და თქვენი მეორე ნახევარი იქნება. აბა ვნახოთ, რაც შეეხება აი აქ. თქვენი წარსული, აბა ვნახოთ, წარსულში რა ჩანს? Წარსულში რა ჩანს? Აბა ვნახოთ, რომელიც რაღაც ინერციით მოდის, იცით? ინერციით. Წარსულთან დაკავშირებით. Აჰა. წარსულთან დაკავშირებით თქვენი სისუსტეები ჩანს. Სულ გეფიქრებათ წარსულზე, სულ გეფიქრებათ წარსულის, ასე ვთქვათ, რაღაცა ჩავარდნებზე. Წარსულის გაუმართლებლობას, აი რომ არ გაუმართლებს ადამიანს ხო რაღაც სიტუაციაში, სულ რაღაც აი ამ სიტუაციების ირგვლივ ტრიალებს თქვენი ფიქრები. გამოდით წარსულიდან. განსაკუთრებით ეს ფიქრები უკავშირდება პიროვნებას, აი რომელთანაც ჰქონდათ გრძნობები. ხედავთ? ეს მამაკაცისთვის არის, აა უკროსურად ქალბატონებისთვის არის ეს გაშლა. აა ვნახოთ აბა, შევხედოთ, ესე იგი, ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა. ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა, ცხრიანის მონეტები. თქვენ ამ ეტაპზე ხართ მარტო. ხო, ხო ისია. მარტო ხართ, მაგრამ ფინანსურად ჩვენი ვართ გრძნობთ თავს. Თითქოს რაღაც სამყარო აბალანსებს რაღაცნაირად, აი თქვენს მოწყენილობას და თქვენ განიცდით, აი თქვენს მარტოობას რაღაცნაირად, თუ გვერდით არავინ არ არის, მაგრამ დამშვიდით, დაწყნარდით, მოვა დრო, რომ თქვენს გვერდით დადგება პიროვნება, რომელიც დაიკავებს ღირსეულ ადგილს თქვენს გვერდით. Და ვნახოთ მომავლის არკანი, რომელიც აგერ ჩანს. Ადამიანების ლაპარაკი ჩანს, იცით, შურიანი ადამიანები ყავთ საკმაოდ ბევრი. Და უფრთხილდით კიდევ მეგობარს, მეგობარ ქალბატონს. მეგობარ ქალბატონს არენდოთ. ვიღაც არის, ვიღაცა ქალბატონია, რომელიც აი რაღაც კარგად გაჩვენებთ თავს, მაგრამ ინფორმაციულად ძალიან ამღურებს, იცით, სიტუაციას. მას არ სიამოვნებს თქვენი კარგად ყოფნა და არ ისიამოვნება თქვენი კარგად ყოფნა. ხომ გესმით? არ ისიამოვნება თქვენი კარგად ყოფნა, იმიტომ რომ ეს ადამიანი, ეს ქალბატონი, თუ ეს გოგო არის განქორწინებული, ქორწინებაში ნამყოფი, რომ ეთქვენ არ გაუმართლდა მას ცხოვრებაში და იცით რა, სამწუხაროა, მაგრამ მას თქვენი ბედნიერება არ გაეხარდება, შეშურდება. შეშურდება, იმიტომ რომ
თვითონ რომ არ არის ბედნიერებაში, აი თქვენს ბედნიერებას მაგალითად დიდი სიხარულით ვერ შეხვდება. Ну, ესეთი წირი პატარა პიროვნება, პატარა პიროვნება, რომელსაც არ შეუძლია თავისი მეგობრის ბედნიერება მიიღოს. Ну, ხდება ასე. Რა დაალევთ მოშურნე ადამიანებს? Გეშინოდეთ მოშურნე ადამიანებს, ან და რა არის, იცით? Dai megobret, sikete gaetsit aset adamianebze, sikete, ai ragatsnairat mourbilet guli. Uradghebit, moperebit, rom man tavistavs upleba ar misses, rom shuri gaivlos tkvens tsinaagdeg, kho gesmit. Imitoro shuri ari zalyan iseti tsudi energia. Rotsa adamianebi ertmanet shuris energias ugzavnian, kho? Isini kvetsnobi rat tsutsat tsusurveben im adamians, gesmit tsuts da es uke martla tsudia tsarmatebistvis, piradi sagitkhvis motsesregebistvis, jamtelobistvis martla qelaprisvis tsudia ai aseti shuris energia. Modit ekhla shevekitkhot tken, esa tken uprosurat orakul shevekitkhot, rogor khedavs tkvens bedinierebas mimdinare tsels. Მიმდინარე წელს როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას? Შეიძლება ტაროს მოშველებაც დამჭირდეს. მიმდინარე წელს როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას? ნახოთ აბა, შევხედოთ. თქვენს გვერდით დგას ძლიერი სქესის წარმომადგენელი. ხო, გამოჩნდა კიდევაც. კი ბატონო, კი და გაჩვენებთ ახლა ნახეთ. თქვენს თვალწინ ხო აღჩეხე? ტარო. ტარო კი არა და ორაკული. აი ხო გაჩვენებთ, ნახეთ. თქვენს გვერდით გამოჩნდება მიმდინარე წელს გამოჩნდება ძლიერი სქესის წარმომადგენელი. Ну, ორაკული ესეთია, ნახატებია, ორაკული. ნახატებია და ჩვენ უნდა გამოვიტანოთ შინაარსი. აქ ჩანს 10-იანის კვერთხები, ძალა, ენერგია. ძალა, ენერგია, მატერიალური სიძლიერე. მიწის ენერგია, მიწის რაღაც, აი რომ ყარად იდგეთ. ვიღაცა გიდგებათ გვერდით. ყარად, აი ზურგს გიმაგრებთ. Da, ეცით ეს დაკავშირებული ფუძესთან, ოჯახთან. Აი ნახეთ, ჩანს კიდევაც თასების მეფე, რომელსაც აქვს გრძნობები, უჩნდება გრძნობები თქვენს მიმართ. სერიოზული გრძნობები უჩნდება თქვენს მიმართ. ეს არ არის პატარა ასაკის ადამიანი. ეს არის შემდგარი პიროვნება, თავისი საქმით. ფინანსურადაც, ну, ასე თუ ისე გამართულია. Აი ესეთი სიტუაცია. Და ჩანს თქვენ წარმოიდგინეთ საღამოს გზა. საღამოს გზაზე მოხდება თქვენი შეხვედრა. აი ეს დაიმახსოვრეთ, საღამოს გზაზე. აბა ნახოთ ახლა მიუყვეთ. პირველი. ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით რამდენად არის სერიოზული ეს საკითხი. სავარაუდოდ ამ პიროვნებას გაიცნობთ თქვენ სოციალურ ქსელში. Da, ეს იქნება აი გამოუვალი მდგომარეობიდან გამოსვლის ერთ-ერთი საუკეთესო პერსპექტივა თქვენთვის, თქვენი ცხოვრებაში ახლა ამ ეტაპზე. აბა ნახოთ ამ ძლიერ სქესთან დაკავშირებით, კვერთხებთან დაკავშირებით, ათიან კვერთხებთან დაკავშირებით რა ჩანს? Წარსულში მიდის თქვენი სევდა, თქვენი ნერვიულობა და ამ ყველაფერს ჩაანაცვლებს დიდი სიხარული, ნახეთ. დიდი სიხარული და ოჯახება, ბედნიერება. Თუ პირად ურთიერთობას განვიხილავთ, მაშინ დაოჯახება. Თუ კარიერულ წარმატებას განვიხილავთ, მაშინ კარიერული წარმატება. აი ეს დახურული წიგნი. Ჯერ თქვენთვის არ არის ნაცნობი ეს ინფორმაცია. Ჯერ თქვენთვის ვერც ხვდებით თქვენ რა შეიძლება მოხდეს მომავლიდან, ხო გესმით? იმიტომ რომ დახურულია ინფორმაცია. თქვენამდე არ არის წვდომა ჯერ. Მაგრამ ტარომ იცის ეს, რომ თქვენ გელოდებათ ასეთი მომავალი. ტაროსთვის უკვე ცნობილია ეს ინფორმაცია. აბა და ბოლო ნახოთ, აბა ბოლო მესამე არკანი. ბოლო მესამე არკანი, ეს არის რვიანის თასები, რვიანის თასები. ეს არის აი ყველაფერი ცუდი მიდის წარსულში. ეს თქვენი ფიქრები, ეს თქვენი დარდი. Და ნახეთ როგორი სიმყარე და როგორი ის მოდის რაღაცა პროგრესი, იცით? პროგრესი მოდის როგორი, იცით? აი რაღაცა კარგი ამბის. კარგი ამბავი მოდის, მოკლედ, მომავლიდან თქვენთვის. ნახეთ, შეხედეთ, ამას შეხედეთ.
აი თქვენი ოცნება ასრულდება. Ოცნებების ასრულების წელი იქნება ეს წელი. Ჯერ ერთი ეს წელი ისედაც დაოჯახების და სიყვარულების, ასე ვთქვათ, რომანტიკული ურთიერთობების წელი იქნება. Da, mi-ți umedes aiehla es oriarcani, es aris utuari tau jahebis, da savare la damiantan urtietobis atobis celi, da programa es ori informații oriarcani. Și gizlia da scrinot ce inahot ogorț programa isei mușa o saman. Quentan mi-ar trebui și. Ai set informația am uitat Quentris, oraculis gan gaishala es patara. Ძალიან მეყვარს ეს პატარა ორაკული. ძალიან. ესეთი პატარა და კომპაქტური. აი ესეთი. Და ესეც მეყვარს ეს არკანი, ეს არ ბედნიერება, უსაზღვრო დიდი ბედნიერება და ამასთან ერთად ხო მართლა უსაზღვრო ბედნიერება. Მადლობა უთხარით სამყაროს. Მადლობა უთხარით რა ვიცი, ყველა ზეციურ ძალებს, თქვენ ზეციურ მასწავლებლებს, თქვენ ზეციურ ფარველ ანგელოზებს. Თითეული წარმატებისთვის, თითეული სიხარულისთვის, თითეული გამართლებისთვის რაღაცა საქმეში, რომ აი ეს მადლიერების გამოხატულება ძალიან უყვარს სამყაროს, გესმით, ძალიან. Და უფრო მეტს გამოგზავნის თქვენკენ, უფრო მეტი მადლი გადმოვა, მეტი და მეტი. Ai ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი, შემოკარგებო, თქვენთვის გაიშალა ორაკული, დიდი მადლობა რომ მისმენდით, დიდი მადლობა რომ მიყურებდით, მადლობა მათ ვინც ახლა იწერს ჩემს არხს, მადლობა მათაც ვინცაც გამოწერილი გაქვთ აროს არხი და მოკლედ ყველას დიდი მადლობა თქვენ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, მათაც დიდი მადლობა. Რა შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის ცურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, Telegram-ში. Რა შეეხება მათ, ვინც ვერ მიკავშირდებით WhatsApp-ში ან Viber-ში, შეგიძლიათ Messenger-ში დამიმატოთ უფრო სწორად Facebook-ზე. Ჩვენ ახალი Facebook-ი გვაქვს, ახალი Facebook გვერდი. Ძველი Facebook გვერდი გამიტეხეს, ასე ვთქვათ, აღარ არის და ახლა უკვე ახალი გვაქვს და აქვე არის Messenger-ი და აი იქ მომწერეთ. Ასე რომ არ დაიბნეთ. Ხო, მოკლედ, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.